მოგესალმებით, დღეს 29 ნოემბერია, უყურებთ კურიერს საათზე. უკრაინის ენერგეტიკული კრიზისი რუმინეთის დედაქალაქში განხილვის მთავარი თემა ხდება. დღეს ბუქარესტში დიდი შვიდეულის საგარეო საქმეთა მინისტრები იკრიბებიან. პირველი დიპლომატების მინისტერიალზე მიწვეულები არიან პარტნიორი ქვეყნები, მათ შორის საქართველოც. უკრაინაში არსებული სამხედრო კრიზისი და შავი ზღვის უსაფრთხოება ისის მთავარი თემებია, რომლებზეც დიპლომატები ორი დღის განმავლობაში იმსჯელებენ. შეხვედრაზე განვიხილეთ შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების საკითხი, რასაც მთელი ნატოსათვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ასევე განვიხილეთ ის გამოწვევები, რომლებიც უკრაინაში რუსეთის უკანონო ომის შედეგად წარმოიშვა. რუსეთის აგრესიის საპასუხოდ ნატო აძლიერებს თავის წარმომადგენლობას ბალტიის ქვეყნებიდან შავ ზღვამდე. ჩვენ ახალი საბრძოლო ჯგუფები ჩამოვაყალიბეთ. აქ ბუქარესტში ნატო საგარეო საქმეთა მინისტრები განიხილავენ გზებს, რათა გააძლიერონ ჩვენი მხარდაჭერა როგორც უკრაინის, ასევე სხვა პარტნიორების მიმართ, რომლებიც რუსეთის ზეწოლის ქვეშ არიან, მათ შორის ბოსნია-ჰერცეგოვინას, საქართველოსა და მოლდოვის მიმართ. პრეზიდენტი პუტინი ცდილობს ზამთარი გამოიყენოს, როგორც იარაღი უკრაინის წინააღმდეგ ომში. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ კიდევ უფრო მეტი თავდასხმისთვის. სწორედ ამიტომ ნატოს მოკავშირეებმა გააძლიერეს უკრაინის მხარდაჭერა. რუსეთმა ომის დაწყებიდან დღემდე უკრაინის წინააღმდეგ 16000 რაკეტა გამოიყენა. უკრაინის თავდაცვის მინისტრის თქმით, სამიზნეთა 97% სამოქალაქო ობიექტები იყო. ღამის განმავლობაში რუსეთმა სუმის ოლქის მიმართულებით 129 რაკეტა გაუშვა. დაიბომბა ვინიცის ოლქში თბოელექტროსადგური. ოკუპანტებმა სარაკეტო იერიში განახორციელეს დნიპრზე, შედეგად გაჩნდა ხანძარი. უკრაინული მედიის ინფორმაციით, რაკეტები ბიზნეს ობიექტებს მოხვდა, განადგურდა საწარმოები. უკრაინელებმა ზაპოროჟიეს ოლქში ერთ-ერთ ხიდზე შეტევა წარმატებით განახორციელეს. აღნიშნულ ობიექტს რუსების სამხედრო ტექნიკისა და აღჭურვილობის ტრანსპორტირებისთვის იყენებდნენ. აქტიური საბრძოლო მოქმედებები გრძელდება დონბასშიც. რუსები აქტიური თავდასხმით ცდილობენ კონტროლი დაამყარონ სამ მიმართულებაზე. უკრაინელთა მცდელობა დაიბრუნონ ყირიმი სისხლიანი და რთული იქნება, ასეთი სათაურით აქვეყნებს სტატიას ბრიტანული გამოცემა ეკონომისტი. სტატიაში აღნიშნულია, რომ უკრაინის დასავლელი პარტნიორები თავშაკავებულნი არიან ოკუპირებული ყირიმისა და დონბასის დაბრუნებასთან დაკავშირებით. ამასთან გამოცემა აღნიშნავს, რომ უკრაინას შესაძლოა წინააღმდეგობა შეექმნას რუსი პარტიზანების მხრიდან. სტატიის მიხედვით, უკრაინის დასავლელი პარტნიორები შიშობენ ოკუპირებული ყირიმის ან დონბასის დაბრუნების ოპერაციამ რუსეთს ესკალაციისკენ უბიძგოს, მათ შორის ბირთვული იარაღის გამოყენებისკენაც. სტატიაში ასევე წერია, რომ ყირიმის დაბრუნების მცდელობა სამხედრო თვალსაზრისით ძვირი დაჯდება და უკრაინის მოკავშირეებში შესაძლოა განხეთქილებაც გამოიწვიოს. მივესალმებით განცხადებას დეოლიგარქიზაციის შესახებ. კანონ პროექტის ვენეციის კომისიაში განსახილველად გაგზავნასთან დაკავშირებით ამ შინაარსის განცხადება საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობამ გაავრცელა. გზავნილში გადაწყვეტილება როგორც პოზიტიური ნაბიჯი, ისე არის შეფასებული განცხადების მიხედვით საერთაშორისო სტანდარტების შემქმნელებთან კონსულტაციები და მათი რეკომენდაციების შესრულება მნიშვნელოვანია. პოზიტიურად აფასებენ ქართული ოცნების მხრიდან დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტის ვენეციის კომისიაში გადაგზავნას ოპოზიციაში. მმართველი გუნდის ოპონენტები მიიჩნევენ, რომ აღნიშნულ დოკუმენტს შენიშვნები ექნება არა მხოლოდ ვენეციის კომისიიდან, არამედ ყველა სხვა საერთაშორისო პარტნიორის მხრიდან. კარგია, რომ შეიცვალა პოზიცია ქართულმა ოცნებამ, მორჩა უაზრო გაჯიუტებას. თქვენიცით, რომ ჩვენ ფაქტურად დაწონებულები ვართ, რომ მართლაც ძალიან ბევრი შენიშვნა ექნება აღნიშნულ კანონ პროექტს, რომელიც გადაიგზავნა ვენეციის კომისიაში. აღნიშნული შენიშვნები არამარტო ამ კომისიის მხრიდან იქნება, მე დარწმუნებული ვარ, ყველა ჩვენი მთავარი საერთაშორისო პარტნიორი, რომელიც ძალიან აქტიურად ადევნებს თვალყურს ამ პროცესს, ყველა გამოთქვამს თავის პოზიციას. მივესალმები ქართული ოცნების ამ გასწრებას, იმიტომ რომ ძალიან ცხადი იყო ევროკავშირის პირდაპირ გზავნილების შემდეგ, რომ ამ კანონის ასე უბრალოდ მიღება არ იქნება სწორი, რომ ევროპელები ამას არ ჩაგვითვლიან და რომ მინიმუმ ვენეციის კომისიის ფილტრი უნდა გავიაროთ. ეხლა მე ხოლმე იმის იმედი მაქვს, რომ ვენეციის კომისია პირდაპირ მიგვითითებს, რომ არ შეიძლება უბრალოდ სხვა ქვეყნის კანონების კოპირება და ჩვენ პრობლემაზე უნდა მოვარგოთ კონკრეტული კანონ პროექტი. დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონს მიმდინარე კვირაში პლენარულ სხდომაზე მესამე მოსმენით აღარ განიხილავენ. როგორც უმრავლესობის სხდომის შემდეგ გახდა ცნობილი, კანონ პროექტს ქართული ოცნება ვენეციის კომისიაში გაგზავნის. როგორც მმართველ გუნდში აცხადებენ, ეს გადაწყვეტილება ევროკავშირის სურვილის გამო და სპეკულაციების თავიდან ასაცილებლად მიიღეს.
რადგანაც არის ევროკავშირის მხრიდან ასეთ თხოვნა და იმისთვის რომ არ დარჩეს არ სადარმარი ასე ვთქვათ სივრცეები სასპეკულაციოდ თუნდაც ჩვენი ოპოზიცია რადიკალური პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან ამისთვის იქნა მიღებული გადაწყვეტილება რომ ქართული ვერსია დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონისა გადაგზავნილ იქნა ვენეციის კომისიაში შესაბამისად არ იქნება უკვე სასესიო სხდომაზე მესამე მოსმენით განხილული ეს კანონ პროექტი და ჩვენ დაველოდებით ვენეციის ეს დასმას. ჩვენ აკაუნტებს განვაცხადეთ, რომ პრობლემა არ იყო ამ დოკუმენტის გაგზავნა არ გაგზავნაში ვენეციის კომისიაში, არამედ სურდა გარკვეულიყავი ჯერ იმ პირობებში თუ რა ხდებოდა რეალურად. დღეს ჩვენ ვიცით, რომ ვენეციის კომისია და მისი ექსპერტები განაგზობენ უკრაინულ მოდელზე მუშაობას და დასკვნის მომზადებას. შესაბამისად, ჩვენს გადავწყვიტეთ საბოლოო ჯამში და ჩვენს გავაგზავნოთ ჩვენი მოდელი. უმრავლესობის ხდომის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ქართული ოცნება ოპოზიციასთან კონსულტაციებს სახალხო დამცველობის 8 კანდიდატთან დაკავშირებით განაგრძობს. თუმცა, როგორც მმართველ გუნდში განმარტავენ, ეს არნიშნავს იმას, რომ მათთვის ყველა კანდიდატი მისაღებია. ქართულ ოცნებაში ოპოზიციის მხრიდან კონსტრუქციულობის აუცილებლობაზე საუბრობენ. ოპოზიციის ნაწილი კი პოზიციას არ ცვლის და მხარს მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარდგენილ კანდიდატებს უჭერს. კონსულტაცია არის კონსულტაცია. ჩვენ სტრატეგია აღმოჩენებელი ამიტომაც არ შევედით, რომ სამი კანდიდატი წარმოგვიდგინეს სამოქალაქო სექტორმა. მე ვისაც ვესაუბრე ოპოზიციაში, ვინც ნამდვილი ოპოზიცია, ყველამ თქვა, რომ ამ სამის მიღმა არავის მხარდაჭერას არ აპირებს. შესაბამისად, რაღაც ახლა გააბევრეს და 7-მდე აიყვანეს თუ 8-მდე აიყვანეს კანდიდატურების რაოდენობა, ეს მათი რაღაცა თაღლითობის სქემაა კიდევ, რასაც კიდევ ერთხელ ვამბობ. სამის მიღმა არ შეიძლება არავის მხარდაჭერა. თუ ვინმე მხარს დაუჭერს სხვას, ნიშნავს, რომ შეეკრა ქართულ ოცნებას. ალბათ 8-დან ყველას არა, მაგრამ უმეტესობას აქვს, რა თქმა უნდა, ის თვისებები და ის მახასიათებლები, რომლის გამოც ის იმსახურებდეს შეიძლება სახალხო დამცველის თანამდებობაზე არჩევას. ასევე მინდა ვთქვა, რომ გასაგებია, რომ შეიძლება ჩვენი შეხედულება გქონდეს, თუ ვინ შეიძლება იყოს იდეალური კანდიდატურა ამ თანამდებობაზე, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ უკომპრომისოდ უნდა დავიცვათ ეს პოზიცია. ოპოზიციის მხრიდან უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დამოკიდებულება, რა დროსაც ისინი გაითვალისწინებენ ყველაფერს და შესაბამისად შევჯერდებით მეტნაკლებად ყველასთვის მისაღებ კანდიდატურაზე. ქართული ოცნების ოფისთან მოვითხოვთ მიხეილ სააკაშვილის გადაყვანასა და მისი სიცოცხლის უზრუნველყოფას. ეს განცხადება ლევან ხაბეიშვილმა გვიან ღამით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში გააკეთა. მისივე განმარტებით დაგეგმილი აქციით ქართულ ოცნებას უნდა შეახსენონ, რომ დანებებას არ აპირებენ და ბრძოლას განაგრძობენ. პარტიის თავმჯდომარეობის კანდიდატმა ასევე აღნიშნა, რომ დღეიდან რეგიონებში ტურნეს იწყებს. მე ჩემს თანა მებრძოლებთან ერთად ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებთან ერთად ვაპირებ შაბათს 3 დეკემბერს 3 საათზე ქართული ოცნების ოფისთან, იქ სადაც მიიღება რეალური გადაწყვეტილებები, მოვთხოვოთ თავარი რამ, არანაირი პოლიტიკური დღისწესრიგი არ გვაქვს. გვაქვს ერთი მოთხოვნა: პრეზიდენტ სააკაშვილის გადაყვანა, ჯანმრთელობა და სიცოცხლის უზრუნველყოფა. საქართველოს ხელოვნების სასახლე კულტურის ისტორიის მუზეუმმა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გრანტი მოიპოვა, რომელიც ზუგდიდის დედოფლისეული სასახლის რამდენიმე საგამოფენო დარბაზის რეაბილიტაციას და ისტორიული ნივთების რესტავრაციას მოხმარდება. კულტურის სამინისტროს დაფინანსებით სასახლეში გადაუდებელი სამუშაოების პირველი ეტაპი 2021 წელს ჩატარდა. სამომავლოდ იგეგმება საგამოფენო სივრცეების მეცნიერული კვლევა და სრული რეაბილიტაცია. და მოხდეს რეაბილიტაცია დედოფლისეული სასახლის და სწორედ ამ პროცესში მონაწილეობის სურვილი გამოთქვა ამერიკის შეერთებული შტატებმა საელჩომ და ჩვენ შევიტყვეთ, რომ $300,000 ოდენობის გრანტი იქნება გამოყოფილი ამ მიზნებისათვის. ამ გრანტის ბენეფიციარი არის არავინ სხვა, თუ არა შესანიშნავი გუნდი, რომელიც მართავს ხელოვნების სასახლისა და დადიანების მუზეუმს. ვისაუბრეთ ჩვენს უახლოეს პროექტზე, რომელიც გახლავთ დადიანების აღდგენილი სასახლის კომპლექსის, დედოფლის სასახლის აღდგენა რესტავრაცია. ეს მართლაც არის უნიკალური ძეგლი, რომელიც კარგად წარმოაჩენს საქართველოს ევროპულ კავშირებს საბჭოთა პერიოდამდე და ნამდვილად შესაფერისია ამ მომენტისთვის, რადგან საქართველო მიდის წინ ევროპული ინტეგრაციისკენ. ჩვენ ყოველთვის მოხარული ვართ მხარი დავუჭიროთ საქართველოს მემკვიდრეობისა და ძვირფასი ისტორიის გადარჩენას. ჰავაიში მსოფლიოში ყველაზე დიდი აქტიური ვულკანი ამოიფრქვა.
თავის ნაკადი ძირითადად მაუნა ლუას მწვერვალზეა შეკავებული ადგილობრივი ოფიციალური პირების ინფორმაციით ლავა საფრთხეს არ უქმნის მოსახლეობას თუმცა ვულკანის ფერფლის გამო ჰავაის მკვიდრებს სიფრთხილისკენ მოუწოდებენ ამერიკის შეერთებული შტატების გეოლოგიურმა სამსახურმა განაცხადა რომ სიტუაცია შეიძლება სწრაფად შეიცვალოს მაუნა ლუა რომელიც ჰავაის ვულკანების ეროვნულ პარკში მდებარეობს ჰავაის კუნძულის ნახევარს მოიცავს მიძნებული ვულკანი 40 წლის განმავლობაში პირველად გააქტიურდა ექვსი ქვეყნის სამართალდამცველებმა გაერთიანებული ძალებით ეგრეთ წოდებული სუპერ კარტელის განადგურება მოახერხეს. ოპერაცია უდაბნო შუქის შესახებ ინფორმაცია ევროკავშირის კრიმინალურმა სააგენტომ გაავრცელა. საქმეზე დაკავებულია 59 პირი, რომლებიც ევროპაში კოკაინის ტრაფიკის ერთ მესამედს აკონტროლებდა. გამოძიების ფარგლებში ესპანეთში, საფრანგეთში, ბელგიაში, ნიდერლანდებსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ჯამში ამოღებულია 33 ტონაზე მეტი ნარკოტიკული საშუალება. ევროპოლის ინფორმაციით კარტელის განადგურება გურებაში ჩართული იყო ამერიკის შეერთებული შტატებიც. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ღის სხვა მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაესწროთ ჩვენს ვებგვერდზე. ეთერს კი განაგრძობს ბიზნესი რუსთავიორზე და ჩემი კოლეგა სოფო ხანაშვილი.